მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ჩვეულებრივი კლასიკური ტარო. ასე თემაზე: რისი გეშინიათ და რისი არ გეშინიათ? რისი უნდა გეშინოდეთ და რისი არ უნდა გეშინოდეთ? ნახოთ. Დავიწყოთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიმდინარეობს საჯარო გაშლა, კიდე ვიმეორებ ჩვენი საუბრის თემას: რისი გეშინიათ და რისი არა? რისი არ უნდა გეშინოდეთ და რისი უნდა გეშინოდეთ? ნახოთ. ნახოთ, ზოგჯერ თავამ ნაბიჯებს ვდგავთ ხოლმე, არ ვიცით რა მოყვება ამა თუ იმ ნაბიჯს, და ამ შემთხვევაში კი მეტი სიფრთხილეა საჭირო. სწორედ ეხლა მაგ თემაზე ვისაუბრეთ: რისი უნდა გეშინოდეთ და რისიც არ გეშინიათ? ნახოთ. როგორ ხედავთ თქვენ, როგორც უშიშარ ადამიანს, რითი ხართ ძლიერი? ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ, როგორ ხედავთ თქვენ, როგორც ძლიერ პიროვნებას? თქვენ ჩახართ როგორც ქველმოქმედი, ქველმოქმედი, მაგრამ ნახეთ ემოციურად ძალიან ძალიან კეთილი, ძალიან კეთილი ადამიანი. ქველმოქმედი, თქვენი გული მოკლულია, ასე ვთქვათ, თქვენ ცხოვრებაში მომხდარა წარსულში რაღაც აი ისეთი, და ეს უსიამოვნება მოდის აი ამ პიროვნებისაგან, რომელმაც რაღატომღაც მოხდა ისე, რომ თქვენი იმედები ვერ გაამართლა. Ну, ვერ გაამართლა, ასეთია. ასეთი ენერგეტიკით შემოვიდა, ასეთი ხასიათით შემოვიდა, და ვნახოთ აბა ეხლა თქვენ, ესე იგი, რისი გეშინიათ და რისი არ გეშინიათ? ვნახოთ თქვენი შიშები ეხლა. თქვენი შიშები ეხლა, რაც რის მიმართაც თქვენ ძალიან სენსიტიური ხართ. ნახოთ თქვენი შიშები ეხლა. თქვენი შიშები არის უფრო მიმართული ფინანსური საკითხებისკენ, რაღაცომღაც გეშინიათ სიღარიბის, გეშინიათ ძალიან ისეთ ფინანსები, ფინანსური არხები არ გადაიკეტოს, და ვიღაცა გეხმარებათ, ვიღაცა გიდგათ გვერდით. ნახეთ, ვიღაცა გიდგათ გვერდით. თქვენ გჭირდებათ დამამშვიდებელი, შემოკარგებო. თქვენი შიშები არის უსაფუძლო. არ უნდა გეშინოდეთ. აი, რისიც, რისი არ, ერთი წამით რისი გეშინიათ და რისი არ გეშინიათ? კარგით, ნახოთ აბა, რისი არ გეშინიათ? ნახოთ, რისი არ გეშინიათ და რაშიც დგავთ თამამად ნაბიჯებს? აბა ერთი ვნახოთ, რაშიც თამამად გავთ ნაბიჯებს. არ გეშინიათ პიროვნების წყენინების, არ გეშინიათ პირდაპირობის, რომ პირდაპირ უთხრათ პიროვნებას, არ გეშინიათ აგრეთვე თქვენი დასახული მიზნების მისაღწევად გადადგმული ნაბიჯების. ძალიან რისკიანი ხართ, ძალიან, აი როტყვენ ცეცხლს ეთამაშებით, და კიდევ შემაფერხებელი რომ არ იყოს რაღაცა ბარიერები, თქვენ ალბათ ბევრ რაღაცას აი ესე შეეპოტინებოდით და ბევრი რაღაცისკენ გადადგავდით ნაბიჯს. ნახოთ, ესე იგი, რისი არ გეშინიათ? რისიც არ გეშინიათ, თქვენ ხართ მოგზაური აი ამ ცხოვრებაში, გიყვართ ცეცხლთან თამაში, ძალიან ბევრი დაბრკოლებების და ძალიან ბევრი პრობლემების მიუხედავად მაინც მიიწევთ წინდა. თქვენ ხართ ძალიან ძალიან გაბედული ადამიანი, მე მხოლოდ მივესალმები ასეთ პიროვნებას. რისი უნდა გეშინოდეთ? ნახოთ ერთი: რისიც უნდა გეშინოდეთ? რისიც უნდა გეშინოდეთ? ნახოთ რა არის ეს რისი უნდა გეშინოდეთ. რისი უნდა გეშინოდეთ? რა არის ამისთანა თქვენში ეს თვისება? აჰა, ნერვიულობის უნდა გეშინოდეთ, შემოკარგებო. აქ ამოვიდა კოშკი, პრობლემა რომელიც არის დაკავშირებული თავთან. ნერვიულობის, ემოციურობის უნდა გეშინოდეთ. თქვენთვის არ შეიძლება ძალიან ნერვიულობა, იმიტომ რომ შემდეგ ეს მოქმედებს მთელ სისტემაზე, მთელ ორგანიზმზე, და შემდეგ გჭირდებათ ხოლმე დამამშვიდებელი. აი აქ ჩანს ალქიმია, აი ესე. თქვენი ნერვიულობა აისახება ძალიან ისე მყისირა თქვენს ფინანსურ მდგომარეობაზედაც, უბრალოდ მუშაობა მერე აღარ შეგიძლიათ. აი, შეიძლება მერე დაჯდეთ სახლში და ვეღარ იმუშავოთ უბრალოდ.
და ძალიან ხელმომჭირნედ იყოთ. ამიტომაც გეშინიათ თქვენ ფინანსური მდგომარეობის გაუარესების. Ამიტომაც, იმიტომ რომ თქვენ გიძნელდებათ რაღაცნაირად რთულია თქვენთვის ფინანს, აი ფულის მოპოვება, არის თქვენთვის რთული. რთულად მოიპოვებთ თქვენ თანხას, გარკვეულ ფულს. Ეს ამისთვის თქვენ ხარჯავთ ენერგიას და შრომატევად საქმეში ხართ, ну რაღაცა საქმეში. Და თქვენი ყოველი ასე ვთქვათ, ყოველი მოპოვებული ლარია თუ რაც არის, არის ენერგია, ენერგიის ხარჯვის ფასად. Ვნახოთ აბა, ვნახოთ შემდეგ რა არ უნდა გეშინოდეთ, რისი? რისი არ უნდა გეშინოდეთ, ვნახოთ. Რისი არ უნდა გეშინოდეთ, ჩემო კარგო? Რისი არ უნდა გეშინოდეთ? Თქვენ არ უნდა გეშინოდეთ პარტნიორის დაკარგვის, იმიტომ რომ თქვენ ისეთი ქალბატონი ხართ, რომელიც მარტო არასოდეს არ იქნება. Აი, შეხედეთ. Არ უნდა გეშინოდეთ პარტნიორის დაკარგვის, სიყვარულის, სიყვარულში გაუმართლებლობის, არ უნდა გეშინოდეთ. თუნდაც წავიდეს თქვენგან პარტნიორი, არ უნდა გაეკიდოთ კუთში და არ უნდა იტიროთ მის გამო, იმიტომ რომ ეს უნდა მიიღოთ როგორც ბუნებრივი მოცემულობა თქვენთვის პირადად, ვინც გადის თქვენი ცხოვრებიდან, უნდა ჩათვალოთ, რომ სამყარომ აი ასე ჩათვალა საჭირო და ეს ადამიანი თქვენგან გაუშვა. დამშვიდეთ, გაწონასწორდეთ და თქვენ არ იქნებით მარტო. აქ ჩანხართ როგორც იმპერატორი ქალი. Როგორ ფიქრობთ, აი ამ ქალისგან ისე ადვილად გავა მამაკაცი? Არა, მხოლოდ სულელის გარდა. მხოლოდ სულელი მიგატოვებთ და მხოლოდ სულელი შეგაქცევთ თქვენ ზურგს. ასე რომ სულელისთვის ტირილი არ ღირს. გაძლიერდით, გაყოჩაღდით და ყველაფერი კარგად იქნება. მოდით ეხლა შევეკითხოთ ისეთი რამე, რაც სათაურში არ არის. Აი მაგათაც სამყარო რას გირჩევთ თქვენ? სამყარო რას გირჩევთ სამომავლოდ? ნახოთ. რას გირჩევთ სამყარო სამომავლოდ, შევხედოთ. თქვენკენ ნახეთ, მოაგელებს ცხენს, აი ეს რაინდი, ჩემო კარგო. გითვალთვალებთ თუ არ ვიცი, ვიღაცას ყავთ, ყავხართ ესე შეთვალიერებული და სულით და გულით მოდის თქვენკენ მთელი ენერგეტიკით, მთელი ინტერესით, სურვილის ასრულება, რასაც თქვენ ეხლა ნატრობთ. რა არის, რასაც თქვენ ნატრობთ? Რაღაცა ხო არის? ხო გაქვთ ჩაფიქრებული რაღაცა გულში? აი ის არის სურვილის ასრულება ჩანს. მომავალში ტუზის კვერთხებია ეს. დაიწყეთ რაღაცა საქმე, ეს აუცილებლად ასრულდება. ნახეთ როგორი ფოთლებიანი ჩანს, ხო? კვერთხები ჩანს აყვავებული. აი ესეთი. აქ ჩანს კიდევ რაღაცა გზები გაიხსნება. აქ ჩანს ტაძარი, რომელიც არ უნდა დაივიწყოთ, როცა თქვენ აი ამ რაღაცას მიაღწევთ, თქვენს წარმატებას რომ მიაღწევთ. თითეული წარმატებისთვის სამყაროს უნდა უთხრათ მადლობა. Madlupa, madlireba unda gamokhatot, chemo kargo da bevri ar unda ilaparakot. Es aris tkveni samqarodan sachukari, samqarodan madli da mkholot madloba tkven unda utkhrat samqaros, imitoro tkveni piradi, tkveni kutnili madli modis tkvenze. Ai ase. Es sami argani შეგიძლიათ დაასკრინოთ, შეგიძლიათ შეინახოთ. Ეს არის თქვენი პროგრამა, თქვენთვის, თქვენი ბედნიერებისთვის. Წარმატება, წარმატების მიღწევა, სურვილის ასრულება და თქვენკენ მოდის პარტნიორი. ესე იგი, ნახეთ რა ხდება, მარტოც არ იქნებით და სურვილსაც ისრულებთ. რაღაცა მიმართულებით. აი ესეთი სიტუაცია. შეგიძლიათ დაასკრინოთ და შეინახოთ როგორც პროგრამა თქვენი მომავლისთვის. აი ეს პროგრამა იმუშავებს თქვენი მომავლისთვის. თქვენ ჩაღართ როგორც იმპერატორი ქალი. აი ესე. აი ესე ჩემო კარგებო, ეს იყო საჯარო გაშლა თქვენთვის და ვისაუბრეთ თქვენი შიშები, რისი გეშინიათ და რისი არ გეშინიათ, რისი უნდა გეშინოდეთ და რისი არ უნდა გეშინოდეთ, ხო? და საერთოდ შიშები უნდა ამოიღოთ თავიდან, ხო? როცა რწმენა და როცა იმედია ადამიანში, მას ნაკლებად ეშინია.
უფრო თამამად გადადგით ნაბიჯი. Ნუ რა თქმა უნდა, შიში, მოდით ამას შიში ნუ დავარქმევთ. Ეს არის უფრო სიფრთხილე. Სიფრთხილე, შიში კიდე სხვა რამეა და აი სიფრთხილე კიდე რაც ყველას გვმართებს. Siptchile. Siptchile, modis gamotstilebastan ertat. Radkma unda gamotstilebats kargi ikneba. Rots adamians ertsagitxshi ar gaumartlebs, kho? Is igive shetsomas agar gaimeorebs. Ar gaimeorebs. Da upro ptkhilat gadadgavs nabijebs. Ai gamoiqenet tkveni gamotstilebebi. Ai asit shemokargebo, isegi gaishalat aro sajarot. Ვისაუბრეთ, დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, რომ მომყევით თავიდან ბოლომდე, დიდი მადლობა თქვენ. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად აროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ რო საათი თქვენთვის და გავშალოთ ტარო. Თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში ნახეთ უკვე რამდენი აპლიკაცია გვეხმარება, რომ შედგეს ჩვენი საუბარი და დაგეხმაროთ. Შეგიძლიათ დამირეკოთ ამ აპლიკაციებით, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Ამ ინფორმაციით, კიდევ გიმეორებთ, ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, დამშვიდებული და გაწონასწორებულიც. Minda gisurot ჯანმრთელობა, bedinereba, kargat qopna da ღვთისშეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.